წერილს რაც შეეხება, მართლა კომიკურია და ნუ ხედავთ რომ რაღაც უკვე პროპაგანდაშიც მაგრა უჭირთ და რაღაცნაირად თავისი აუდიტორიის შენარჩუნების განწირული მცდელობებია რა. ჯგუფი ის გაერთიანებული ჯგუფი რომლის ესეთი მესიჯი მე გავაჟღერებ და წავიკითხე, იქ იყო წარმოდგენილი. არავინ იმალებოდა. ხო, არავინ არ დამალულა და ასე აღმოჩნდა რომ მითხრეს რომ ესე გადავწყვიტეთ რომ ხო არ წაიკითხავ ტექსტს რაღაც გაერთიანებასთან დაკავშირებულს. ვინ დაწერა ან კიდე ავენი მედიდან და რუსთავიდან და ყოველწლიურად ვინ დაწერა? ვინ დაწერა? ან რა იყო იმ წერილში ესეთი, რასაც ვინმეს დაწერა შეიძლება. აი ეგ არის ძალიან ან რაში ეწინააღმდეგებოდა იმ შინაარსს? ძალიან კარგი არის ეგ ამბავი რომ მართლა იმ ხალხს რომელიც ამ პროპაგანდას ქმნის, რომელიც იფიქრებს ამ პროპაგანდას ვერ წარმოუდგენია რომ შენ შეიძლება შენით რაღაც მოიფიქრო. ჯგუფი გაერთიანდეს და ჯგუფი შეთანხმდეს. ძალიან კარგად წარმოუდგენია, რომ ხელს ჩავარდათ და არა, ხელს მოდი რაში გამოვიყენოთ. არა, ხელს ჩავარდათ კი ბატონო, მაგრამ ამბავი არის ეგ, რომ მართლა აიქ მაგდენი ქოცი რო ავიღოთ, რომელიც პროპაგანდაშია ჩართული, ვერ შეთანხმდება ტექსტზე, იმიტომ რომ დაელოდება რომ იმიტომ რომ მათთვის აი ეს თავისუფლება რომ რაღაცას ვფიქრობ ეს დავწერო და მე გავაჟღერო არის წარმოუდგენელი და აქედან გამომდინარე ატეხის ამბავი გუშინაც 12-15 წუთზე ღამე მარში უკვე დამთავრებული იყო მირეკავს ჟურნალისტი იმედის კვირიდან და რაღაცა შეტევით რომ აი ტექსტი მოგაწოდეს თუ თქვენ დაწერეთ თუ რაღაც და მარტივი იყო პასუხი რომ მოდი ჯერ შენ მიპასუხე ყავს თუ არა რეჟიმის თხოვები და მე მიგიპასუხებ და აქ ჟურნალისტი მე ვარ და რაღაცა ესეთი მცდელობა. თვითონ რომ გავუშვეს ხოჩერს მოუწიათ გაშვება ეთერში, ოღონდ ესე მტკიცებინათ რომ ბრიუსელიდან იყო გამოგზავნილი და საინტერესო იყო. მეტი ადამიანი გაიგებდა 28 ნოემბრის აქციის შესახებ და ასე დროსაც საგანაც საუბრობთ ლაივის მოთხოვნა ყავს კაიდეა რა. მომსვენ იმედზე ლაივი და მიიტანს თქვენს სათქმელს 28 ნოემბრის აქციასთან დაკავშირებით. ბრიუსელის დემონიზება კიდევ ხო ცალკე სასაცილოა. მეგონება მოსკოვიდან დაგიწერეს. აი თუ შეგვიძლია გავიხსენოთ, მე მგონი პირველი რუსული კანონის დროს იყო ძალიან მარტივად რაც იშიფრებოდა მოსკოვიდან დაწერილი რო იყო ტექსტი ცალფეხზე დგომასთან დაკავშირებით, არ არსებობს ქართულო არც ზეპირ სიტყვიერებაში, არც სად ნაწევი წააწყდებით, აი ეგეთ გამოთქმას ცალფეხზე დგომა არის პირდაპირ რუსულიდან გადმოგორებული, რაღაცა ისინიც არის იმდროინდელი პლაკატები, ბატონი რას უშვებოდა ყმას და როგორ ტოვებდა ცალფეხზე მიწები როგორ მიქონდა და რაღაცა მათი ხელწერა არის სადღაც დაწერილი ტექსტების გაჟღერება და საუკეთესო ესე იგი ტაქტიკა პროპაგანდისტვის არის ის რომ დაგაბრალოს ის რასაც აკეთებს თვითონ. ხო ვინ დაწერა